აგიხსნია ბევრი ქარაგმა ქორონიკონის კენტი და ლუწი, მაგრამ არ იცი ჩვენმა ქალაქმა რა სურათები მოხარგა უწინ. ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის საქალაქო სამსახური. ქალაქ თბილისის კულტურის, განათლების, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური. ქალაქ თბილისის მერიის საკრებულოს კულტურისა და განათლების კომიტეტი. სტუდია კოცი და საქართველოს კინოაკადემია. შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიოკინოს ფარგლებში წარმოგიდგენთ იოსებ გრიშაშვილის წიგნის ძველი თბილისის ლიტერატურული ბოჰემა აუდიო ვერსიას. ძველო თბილისო, დღეს ისე მკვეთრად ვეღარ შეგაქებ, არ მაქვს უნარი, მაგრამ ვამაყობ, რომ ჩემთან ერთად დარჩები მუდამ გაუხუნარი. ძველო თბილისო, ჩემი მიზნები აღარ მაქვს, გულში რომ გინახავდი, გადაწყდა უნდა შევცვალო გზები. ძველო თბილისო, ხტოვებ ნახვამდი. ამქრობა. აღმოსავლეთში ერთი მეფე იყო, ძლიერი და დიდებული. ერთხელ მან მოისურვა თავისი საბრძანებლის დავლა და დათვალიერება. გზავრობის დროს ერთ სოფელში ნახა უმშვენიერესი ქალი, ასული უბრალო ხელოსნისა. მეტად მოეწონა მისი სიტურფე და ისურვა ცოლად შეერთო. ჩვეულების კვალობაზეთ დედმამას უნდა დაჰკითხებოდა, ამიტომ მეფემ გაუგზავნა მოციქული. მოციქული მივიდა და ქალის მამას მეფის სურვილი და განზრახვა მოახსენა. ეგონა ქალის მამა სიხარულით ცას დაეწეოდა. მაგრამ ხელოსანი სხვა ჭკუის კაცი იყო. მეფის სიძეობას სხვა ფრიად დიდ ბედნიერებად ჩასთვლიდა. ხელოსანს კი არამცთუ სიხარული არ შეეტყო, არამედ ეწყინა კიდეც. შეკრთა, დანაღვლიანდა და ბოლოს მოციქულს ვარი უთხრა. ჩემი ქალიშვილის მთხოვნელმა, უპასუხა ხელოსანმა მოციქულს, უთუოდ რაიმე ხელობა უნდა იცოდეს. სხვანი ფიქრობენ, მეფობა ყველა ხელობას ჯობიანო, მაგრამ მეფობა მკვიდრი ხელობა არ არის. დღეს მეფე ტახტზე ზის და მბრძანებელია. ხვალ შეიძლება ტახტიდან ჩამოაგდონ, აიკლონ მისი სასახლე და ხელცარიელი დასვან. რა უნდა ქნას, როგორ უნდა იცხოვროს ცოლშვილით, როცა ხელიდან არაფერი გამოუვა? ხელობის მცოდნე კაცი კი ყოველთვის ლელოს გაიტანს. ხელოსანს ცოდნას ვერც ვერავინ მოხპარავს და ვერც ვერავინ წაართმევს. დაბრუნდა უკან მოციქული და მოახსენა მეფეს ხელოსნის პასუხი. მეფე მეტად ჭკვიანი და სათნო ადამიანი იყო. იგი არ განრისხდა, არამედ გაჰკვირდა. დაუფიქრდა ხელოსნის სიტყვებს, სცნა იგი სამართლიანად და ჭეშმარიტ სიტყვებად. მეფემ ამის შემდეგ უფრო მეტად მოისურვა ხელოსნის ქალის შერთვა. ამის თანაჭკვიან მამას ალბათ ქალიც გონიერი ეყოლებაო. როგორ უნდა მოსწეოდა თავის გულის მურას? ნებით ხელოსანი ქალს არ აძლევდა და ძალით წართმევას კი თვითონ მეფე არ კისრულობდა. ადგა მეფე და შეუდგა ხელოსნის სურვილის ასრულებას. სულ მოკლე ხანში საუცხოოდ ისწავლა ხალიჩის ქსოვა და ზეც სახეების მოქარგვა. მეფემ თავისი ხელთნაქსოვი გაუგზავნა სასიმამროს.
ხელოსანს ძლიერ მოეწონა მეფის ხელოვნება და ქალის მითხოვებაზე თანხმობა განაცხადა. მეფემ დიდი ამბით იქორწილა. მეფე თავის მშვენიერ ცოლთან ერთად ბედნიერად და მხიარულად ატარებდა სიცოცხლეს. მასთანვე ცხოვრობდა მისი სიმამრი, რომელსაც თავის ხელობისთვის თავი არ დაენებებინა. ბევრჯერ მოაგონებდა ხოლმე სიძე მეფე ხელოსან სიმამს წარსულ დროს და დასცინოდა მის ახირებულ უარის თქმას. მაგრამ ჩქარა ერთმა შემთხვევამ სრულიად გაამართლა ხელოსანი და ცხადად აჩვენა მეფეს, თუ რა ძვირფასი საუნჯია ხელობის ცოდნა. კარისკაცნი ყოველ დღე მოწიწებით მოახსენებდნენ მეფეს, რომ მისი ქვეშევრდომნი ფრიად მადლიერნი არიან თავიანთი ბედის და სულ მეფეზე ლოცულობენო. მაგრამ მეფეს ეს სიტყვები როგორღაც არ შეეროდა. იგი ეჭვში იყო. ვაი თუ ჩემ სამფლობელოში ბევრი ბოროტება ტრიალებდეს და ჩემი მოხელეებისაგან ხალხი მწუხარებასა და ტანჯვაში იყოსო. ნამდვილი ამბის გასაგებად ერთხელ მეფემ ინება საიდუმლო დავლა და დათვალიერება მთელი თავის საბრძანებლისა. ჩაიცვა გვახისტანის ამოსი, დაიჭირა ყავარჯენი და წირი ბერივით დაიწყო ფეხით სიარული სოფლიდან სოფელში და ქალაქიდან ქალაქში. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, შიმშილი შეწუხებული მეფე ზარეულის დუქნის კარებთან მივიდა. წირა ჩაცმული რომ ნახეს, პატივის ცეს, როგორც სულიერ გზაზე დმავალ კაცსა. შეიყვანეს მორთულ ოთახში, საჭმელი შესთავაზეს. მეფე ტახტზე ავიდა, ფეხთ მოიკეცა და ის იყო ჭამას უნდა შესდგომოდა, რომ უცბად ტახტი ძირს დაეშვა და მეფე ერთ ბნელსა და ღრმა სარდაფში ჩავარდა. ცოტა ხნის შემდეგ პატარა სინათლის შემწეობით, რომელიც სარდაფში ერთი ჭუჭრუტანიდან ჩადიოდა, მეფემ თავის გარშემო ადგილი გაარკვია და ნახა, რომ სარდაფი სავსე იყო თავმოჭრილი ადამიანებით. თავზარი დაეცა მეფეს. არ იცოდა რა ექნა. ამ დროს მოვარდა ერთი მრისხანე სახის კაცი. იშიშვლა ხანჯალი და შეუძახა მეფეს. სასიკვდილოდ მოემზადე. ღმერთმა ხომ იცის და შენ თვითონა ხედავ, რომ არაფერი მაბადია. ერთი საწყალი კაცი ვარ და აბა ჩემი სიკვდილით რა უნდა ირგო. თუ ცოცხლად დამარჩენ, მე ისეთი ხელოსანი ვარ, რომ შენი გამდიდრება შემიძლიანო. მომიტანეთ აბრეშუმი და ყაჭის ფერადი ძაფი. ჩემ სიცოცხლეს აქ გავატარებ, მოგსო მშვენიერ ხალიჩებს, ნაირფერ ძვირფას სახეებს ზედ მოვაქარგებ. მერე თქვენ ამ ხალიჩებს დიდ ფასად გახყიდით და გამდიდრდებითო. ავაზაკმა სიმდიდრის სიხარბით მოკვლაზეთ ხელი აიღო და გულში გაიფიქრა. საქსო მასალას მოუტან და თუ მომატყუა, აქ არა მყავს, უფრო უარესი ტანჯვით მოკლავო. მიუტანეს მეფეს აბრეშუმი და ყაჭი. დაჯდა მეფე და მართლაც ისეთი მშვენიერი და ძვირფასი ხალიჩა მოქსოვა, რომ ავაზაკმა გაკვირვებით წარმოთქვა. ამის ფას მეფე თუ გაიმეტებს, თორე სხვას ვის შეუძლია ამის ყიდვაო. ავაზაკი სიხარულით ფეხზე აღარ იდგა, მაგრამ იმისმა სიხარულმა დიდხანს არ გასტანა. ადგა ერთდილით ეს ავაზაკი, აიღო ნაქსოვე ხალიჩა და პირდაპირ მეფის სასახლეში წაიღო. სასახლეში ვეზირი დახვდა,
გასინჯა მოტანილი ხალიჩა, მოქარგულ სახეებსა და ყვავილებს შვა შეამჩნია ნაქსოვის სიტყვები. დააკვირდა, წაიკითხა და თავიანთი მეფის თავგადასავალი შეიტყო. ვეზირმა მაშინვე დაუძახა ღონიერ მოსამსახურეებს და ეს ცრუ აჭარი გაათოკინა. ავაზაკს თავზარი დაეცა, როცა ვეზირმა უთხრა მეფის ამბავი და მისი წვალება. ხალხი წავიდა, მეფე გამოიხსნა და ავაზაკის სახლი პირქვე დაამხო. დამნაშავეს კი ღირსეულად სასჯელი მიუზღეს. მეფე ამის შემდეგ თელ თავის სიცოცხლეში სიმამრის ჭკუის მადლობელი იყო და ამბობდა: ხელობა უბრალო კაცმაც უნდა იცოდეს და მეფემაცო. ჩვენ ეს ზღაპარი იმიტომ მოგახსენეთ, რომ ქალაქის მცხოვრებლებს ამ არაკის შინაარსი ძვალსა და რბილში აქვთ გამჯდარი. ქალაქის ღარიბი მოსახლეობა დიდ მნიშვნელობას აძლევდა ხელობას. ამიტომ იყო, რომ ისინი თავიანთ მცირეწლოვან შვილებს ბალღობიდანვე მიაბარებდნენ ხოლმე შეგირდათ რომელიმე ოსტატს, რათა რაიმე ხელობა შეესწავლა. ერთი ლუკმა პური მუდმივად ჰქონოდა და, როგორც ამბობენ, კაცი გამოსულიყო. მშობლების პირველი მიმართვა ოსტატისადმი თავიანთი შვილი შეგირდათ მიბარების დროს ასე იწყებოდა: ძვალი ჩემი, ხორცი შენი, გამიზარდე შვილი ოსტატო. უნდა ითქვას, რომ ხშირად შეგირდი მდიდრული ოჯახიდანაც გამოდიოდა. დოვლათიანი მამა თავის შვილს ყასიდად ხელოსანს მიაბარებდა, რომ შვილს ცხოვრების ყადრის ცოდნოდა. ხელოსნებს შეგირდის პატიოსნების გამოსაცდელად სხვათაშორის ასეთი ჩვეულება ჰქონდათ: დუქანში განზრახ ფულს დააგდებდნენ და ჩუმად თვალყურს ადევნებდნენ. შეგირდი დუქნის დაგვის დროს ამ ფულს თავისთვის აიღებდა თუ ოსტატს მიურბენინებდა. მეტად საინტერესოა ამქრობა, როგორც ძველი დროის პროფესიონალური ორგანიზაცია, რომელთანაც მრავალი დამახასიათებელი წესი, ადათი და ჩვეულებაა დაკავშირებული. ჩვენ ამ ამქრობას ცოტა დაწვრილებით შევეხებით. ძველად ამ ხელოსანთა ორგანიზაციას ამქარი არ ეწოდებოდა. ასეთ კავშირს თაბუნი ერქვა, ზოგჯერ ასნაფიც. საქართველოს სიძველენი ტომი მეორე გვერდი 528. პროფესორი ივანე ჯავახიშვილი საქართველოში ამქრობის წესწყობილების დასაწყის მერვე საუკუნეს აკუთვნებს, ვინაიდან არაბეთის სახალიფოში ამქრები უკვე მერვე საუკუნეში არსებობდნენ. ხოლო ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს საქალაქო წესწყობილებაზე არაბებს გავლენა ჰქონდათ. ამის გამო საფიქრებელია, რომ ამქრები თბილისში მაინც უნდა ყოფილიყვნენ. საქართველოს ეკონომიური ისტორია, 1907 წელი, გვერდი 40. ბერძენოვის თქმით, ამქრობა ჩვენში სპარსეთიდან შემოვიდა. თბილისი ისტორიული და ეთნოგრაფიული ურთიერთობანი, 1870 წელი, გვერდი 129. ასე თუ ისე საყოველთაოდ აღიარებულია, რომ ჩვენში ამქრობა უცხო ერის გავლენით განვითარდა. თვით მეოთხე საუკუნეში მცხეთასა და თბილისში უკვე შეჩანან სპარსელი ხელოსნები. მაგრამ არ ვიცით, ეს ხელოსნები იყვნენ რომელიმე ამქარში, როგორც კავშირში, თუ თითო ოროლა ხელოსანი დასაირნობდა ჩვენს მიწაწყალზეთ. მაგრამ ჩვენ ამჟამად ამქრობის წარმოშობის გარკვევას არ შეუდგებით. კითხვის ყურადღებას შევაჩერებთ მხოლოდ ამ ორგანიზაციის ზოგიერთ ადათებსა და ზნე-ჩვეულებებზე. ეს მასალა უმეტესწილად შეკრებილია ძველ მოქალაქეთაგან.
Mati naambobi criticulat ceva moțme, imasalis mihedit romelic, schadasho autorta nac armoibepsie gampantulune. Es autorebi Arian, Shanshievi, ori sitko amkrobi shesaheb, atasruas ormuzda chudmetic eli, Alaverdovi, Tfilisis amkari, atasruas otchmuzda samic eli, Egia Zarovi, Kalakuri cehebi, atasruas otchmuzda tertmetic eli. Kamkrelidze, Khelosnoba Sakartveloshi, 1926 წელი და Sayatnova, 1918 წელი, გვერდი 35. Hamkar, სპარსული სიტყვაა და ნიშნავს თანამოსაქმეობას. Khelosnobis titoeul darks, საკუთარი ამქარი ყავდა. Am organizațiași șezlu șesla qvela adgilobriv mtschovreb khelosans, ganurchevla tsodebisa da eronebisa. Amkars qavda tavisi gamgeoba, romelsats ganagebda ustabashi, ostatebis tavjdomare, ostatebis tavi tavjdomare. Qvela amkars tavisi sakutari drosha khonda, romelsats gamokhatuli iqo piri, gherbi, emblema. Ეს ფირი წარმოადგენდა ამქრის სიმბოლოს. Თითოეულ ამქარს თავისი მფარველი წმინდანი ჰყავდა. Ასე მაგალითად, ხარაზების დროშაზე გამოხატული იყო ელია, ელია წინასწარმეტყველი. Დაბღებისაზე ღვთისმშობელი, სარაჯებისაზე ყურძნის მტევანი, ყასბებისაზე მამა აბრამი თავისი ბატკანით, ხურუებისაზე ნოეს კიდობანი და სხვა. ხურუებმა, ხარატებმა და დურგლებმა თავიან დროშას შემდეგ მტრედიც მიუმატეს. Ამ მტრედის ისტორია ასეთია. Როცა ნათლისხება დღეს, ბატკნის მტკვრის პატარა ტოტში, ჯვარს ჩაუშვებდნენ, გაიმართებოდა მტკვარში ცხენების ჯირითი. Გაღმა ჯვარი იდგა, გამოღმა ქალაქის მოსახლეობა. ისროდნენ თოფებს, უკრავდნენ ზურნასა და ამასთანავე ტრედების გუნდსაც აუშვებდნენ. Ერთხელ ასეთი აფრენის დროს ერთი მტრედი დურგლების დროშაზე დაჯდა. Ხელოსნებმა ეს სასწაულად მიიღეს და მის შემდეგ დურგლების დროშაზე ვერცხლის პატარა მტრედით ჩამოჰკიდეს. Უსტაბაშს, ამქრის თავკაცს, ირჩევდნენ კენჭისყრით. უსტაბაშს სხვათა შორის საქმის გადაწყვეტაში ერთნახევარი ხმა ჰქონდა. Ზოგიერთების აზრით, უსტაბაშს არ სცვლიდნენ და იგი ამ თანამდებობაზე კვდებოდა კიდეც. Რასაკვირველია, უსტაბაშის ვადა განსაზღვრული არ იყო, მაგრამ აშკარაა, დროსთან ერთად უსტაბაშებიც იცვლებოდნენ. უსტაბაშის დიდხანს დარჩენა თავის თანამდებობაზე დამოკიდებული იყო მის უნარიანობაზე და უფრო მის ავტორიტეტზე. Ამქარს ჰქონდა საკუთარი წესდება, სადაც სხვათა შორის სასტიკად იყო დაცული კოლეგიალობა. Მაგალითად, არც ერთი ამქრის წევრი ხელს არ ახლებდა თავისი ამხანაგის მიერ დაწყებულ მუშაობას. Საქმიდან დათხოვნილი რომელიმე დურგლის ნაცვლად, ამავე ხელობის ამქრის წევრი კისად საქმეს ხელს არ მოჰკიდებდა. Ერთი თერძის მიერ დახაზულ და დაჭრილ ახალუხს მეორე არ შეჰკერავდა. Და სხვა, აგრეთვე აკრძალული იყო საქარგლო თუ საოსტატო შეგირდის გადაბირება. Აქვე საჭიროა ითქვას, რომ შეგირდი, ვიდრე ქარგალი გახდებოდა, თავის ხელობის გარდა ასრულებდა ყოველგვარ წვრილმან საქმესაც. Უფროს ოსტატებს ხელზე ემსახურებოდა, დუქანს გვიდა, სადილს სახლიდან დუქანში ეზიდებოდა და სხვა. Შეგირც ჯამაგირი არ ეძლეოდა. Ოსტატი შეგირც მხოლოდ პურს აჭმევდა და მის ჩაცმა დახურვაზე ზრუნავდა. Როცა შეგირდი ხელობა შეისწავლიდა, წლიური ჯამაგირი ენიშნებოდა. ზოგის მამა კი პირიქით თვითონ იხდიდა ფულს, რომ მის შვილს ხელობა შეესწავლა. ხელობის შესწავლის ყავლი განსაზღვრული არ იყო. Მაგრამ ჩვეულებრივად შეგირდი თავის ხელობას 5-6 წლის განმავლობაში ამთავრებდა. Ეს დამოკიდებული იყო შეგირდის ფხაზე და ხელობის სირთულეზე. ზოგიერთი ხელობის შესწავლა მეტვადას თხოულობდა, ზოგი კი, როგორც იოლი, ცოტას.
შეგირდის მიბარების ასაკი მტკიცე და არ იყო განსაზღვრული, მაგრამ ჩვეულებრივად შეგირდის გაბარება იწყებოდა 8-დან 10 წლამდე. Საქეიფოდ ყოველ ამქარს წელიწადში გაზაფხულის ერთი დღე ჰქონდა არჩეული. თითქმის 40 დღის განმავლობაში, აღდგომის ორშაბათიდან ამაღლებამდე, ორთაჭალა და ქალაქის სხვა განაპირა მიდამოები ახმაურებული იყო ამქართა დღესასწაულებით. მიდიოდნენ ქალაქის ბაღებში, დაჰკლავდნენ საღვთოს და ამზადებდნენ შილაფლავს. ეს შილაფლავი რიგდებოდა ღარიბ ღატაკთა შორის, ერთ კარგა მოზრდილ ქვაბს. თავის ჯვარის მამის ლავაშებით ციხეშიაც უგზავნიდნენ პატიმრებს. ამავე დღეს ხდებოდა ახალგაზრდა ხელოსნების დალოცვა. ვიდრე ამ დღესასწაულის ცერემონიალს აღწერდეთ, უნდა ითქვას, რომ ხელოსნის ხარისხის მიღწევისათვის საჭირო იყო ორი წინასწარი საფეხურის გავლა: შეგირდობისა და ქარგალობისა. ქარგლის სახელწოდების მიღება თითქმის ოფიციალურად ხდებოდა. ხელოსანი ექსპერტებად მოიწვევდა უსტაბაშს, აღსახკალს, იგიდბაშს და ამქრის რამოდენიმე საპატიო წევრს. შეგირდის ნახელავს შეამოწმებდნენ და შესაფერის დასკვნას გამოიტანდნენ. თუ ნახელავი დამაკმაყოფილებელი იქნებოდა, ქარგლობის ხარისხი ეძლეოდა. თუ არა, და მაშინ კვლავ შეგირდად რჩებოდა. იმ დრომდე, ვიდრე თავის ინდივიდუალურ მხატვრულ ნიჭს არ ჩააქსოვდა ნამუშევარში. ოსტატი შეგირდის ავკარგიანობაში პირადად პასუხისმგებელიც იყო. ვინაიდან ხელობის შესწავლა გამოცდილების გადაცემით და მიბაძვით ხდებოდა. ახალგაზრდა ქარგალი იმით განირჩეოდა შეგირდისაგან, რომ ქარგალს უფლება ჰქონდა, რომელ ხელოსანთანაც მოისურვებდა, იმასთან ემუშავა. შეგირდი კი იმ ხელოსანთან უნდა დარჩენილიყო, ვისთანაც მშობლები მიაბარებდნენ. ქარგალი შეზღუდული იყო ერთ რამეში: მას არ შეეძლო ხელოსნის დუქნის გარეშე დამოუკიდებლად ემუშავა, ან ხელოსნის დაუკითხავად შეკვეთები მიეღო. მაგრამ როცა ხელოსანი სრულუფლებიანი ოსტატი გახდებოდა, მაშინ ისიც ისევე ექცეოდა თავის ხელქვეითებს, შეგირდებს და ქარგლებს, როგორც მას ეპყრობოდნენ. ერთი სიტყვით, ამქრის წევრებისათვის ეს ტრადიციული ხელოსნობის ცოდნა ერთი თაობიდან მეორეში გადაცემის საფუძველს წარმოადგენდა. ხელოსნა დალოცვა ასე ხდებოდა: ერთი დარგის ხელოსნის წარმომადგენელნი შეიკრიბებოდნენ სახელოსნოსთან, აიღებდნენ დროშას და ზურნის დაკვრით გაემგზავრებოდნენ წინასწარ დანიშნულ რომელიმე ბაღში. დასალოცად გამზადებული იმით განირჩეოდნენ სხვა ამქრის წევრებისაგან, რომ ამ სადღესასწაულო კრებულს წინ მიუძღოდნენ ალამდარის გასწვრივ, წელზე აბრეშუმის სარტყელ შემოკრულნი. ამ სარტყელს დალოცვის შემდეგ უსტაბაშს უტოვებდნენ. სარტყელში გამაგრებული ჰქონდა თავიანთი ხელსაწყო იარაღები. ასე მაგალითად, ხარაზებს მუშტა, დურგლებს თარაზო, ოქრომჭედლებს სიმქაში, დერციკებს შიმშა და სხვა. მედღესასწაულენი და მედღეობენი მივიდოდნენ ბაღში. იქ დაუხვდებოდა თადარიგის და სარისტის მისაცემად ადრევე წასული ამქრის რომელიმე გამოცდილი და სანდო წევრი. ერთ მხარეს იდგა ვეებერთელა ქვაბი, რომელშიაც შილაფლავი მზადდებოდა. მეორე მხარეს ლურჯი სუფრა იყო გაშლილი, რომელზედაც თეფშების ნაცვლად ვაზის, ლეღვის ან კომბოსტოს ფოთლები ელაგა, ხოლო ჭიქების ნაცვლად კი თიხის ფიალები იყო ჩამწკრივებული. სუფრის გარშემო ლაპლაპებდნენ წმინდა სანთლები, რომლებიც უეჭველად ძირამდე უნდა ჩამწვარებდნენ. აი ამ დროს მთელი ამქრის თანდასწრებით ხდებოდა ახალგაზრდა ქარგლის ხელოსნა დალოცვა, რომელიც მანამდე ნამდვილ ოსტატად და ამქრის სრულუფლებიან წევრად არითვლებოდა. ამ დალოცვაზე მოწვეული ჰყავდათ მღვდელიც, რომელიც დალოცვის წინ ხელოსანს
ზნეობრივ დარიგებას აძლევდა. Ხოლო უსტაბაში კი სამჯერ შემოჰკრავდა სილას და ეს იყო ატესტატის მიცემა ხელოსნისათვის. სილის შემორტყმასაც თავისი წესები ჰქონდა. Ეს სილა, რომელიც უსტაბაშ და ქარგალ შორის უმცროს უფროსობის უკანასკნელ მიჯნას აღნიშნავდა, ასე უნდა გაერტყათ. უსტაბაში დასალოცად გამზადებულ ხელოსანს ერთის ხელით დაუჭერდა ორივე ხელის ცერას და მერე შემოჰკრავდა სილას. სილას სამჯერ არტყამდნენ. ჯერ მარჯვენა ლოყაზე, მერე მარცხენაზე და მესამე ისევ მარჯვენა ლოყაზე. უკანასკნელი სილა, როგორც ამბობენ, ყველაზე მწვავე და მაგარი უნდა ყოფილიყო. ბოლო დროს უსტაბაშის ხელდასმას არა ხელოსანის მისდევდა, ვისაც ამქრის კულტის წამდა და სურდა, რომ უსტაბაშის ნაკურთხი ყოფილიყო. ამ დღესასწაულზე მიდიოდა და უსტაბაშს დალოცვას თხოვდა. ამ შემთხვევაში უსტაბაში სილას არ მიმართავდა. ასეთი დალოცვა ხდებოდა პროშტით. ამის შემდეგ სუფრას შემოუსხდებოდნენ და იმართებოდა ხიმი და ხადილი. ეს ზეიმი გრძელდებოდა 2-3 დღეს. პირველი დღის ქეიფი განსაკუთრებით დალოცვის დღედ ითვლებოდა. მეორე დღე მარტო უფროსები ქეიფობდნენ. მესამე დღეს კი ნამცეცობა ერქვა. პირველი ნაწილის დასასრული. ჩაგივლია სირაჩხანისკენ, დაკვირები ხარ ამ ქუშებს კარგად, გაგოოცევდა რუმბების სისხე და ჭიანურზე დაკრული ჩარგა. სიძველისადმი გრძნობა... პროექტში მონაწილეობდნენ კობა ცხაკაია, იოსებ ჭედლიშვილი, გიორგი ნინოშვილი, ნინო მღებრიშვილი, ირაკლი ცხაკაია. მიხვდები, რატომ არ დაერიდა ჩემი ლექსები პოეტთა კილვას და რატომ ცდილობ ამიერიდან ასე თამამად წარსულის ხილვას.